რომ ხარ ჩვენთან ერთად მე დავაანონსე და ვთქვი რომ იგეგმება აქციები რეგიონებში სოციალურ ქსელში შემხვდა ასეთი ტიპის გამოხმაურება რომ პირველად ვხედავთ რომ ხელისუფლება აქციებს აწყობს იქნებ თქვენ განმარტოთ გასაგებია რომ უშუალოდ პარტია არ არის ამაში ჩართული მაგრამ მასთან აფილირებული ადამიანები არიან აქ ჩართულები რამდენად საჭიროა ესეთი ქუჩის აქციები ასევე ამომრჩევლის დაბრუნება. მოგესალმებით, დიანა, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. ამ აქციებს რაც შეეხება საზოგადოებას ყოველთვის აქვს უფლება გამოხატოს თავისი აზრი ნებისმიერ თემაზე. წინა საარჩევნო პერიოდში მსგავსი ტიპის სამოქალაქო აქტივობა ეს უკვე არის იმ მოქალაქეთა ჯგუფების თუ გაერთიანების კეთილი ნება და სურვილი და ბუნებრივია რომ ნებისმიერი ფორმა ჩვენი ხელისუფლებისთვის არა მხოლოდ გარკვეული აქციები რომელიც შეიძლება თანხმედრაში იყოს ჩვენს თემატიკასთან და შეხედულებებთან არამედ საწინააღმდეგოებსაც არ შეგვიშლია ხელი არასდროს თქვენ ეს იცით და შესაბამისად მსგავსი ტიპის აქციები ალბათ არის ის საზოგადოებრივი ცხოვრება რაც უფრო აქტიური იქნება მსგავსი ტიპის ცხოვრება საქართველოში ვფიქრობ რომ მით უკეთესი იქნება პირველ რიგში როგორც ხელისუფლებისთვის პირველ რიგში ასევე ოპოზიციისათვის იმიტომ რომ აქციები ზოგადად და საზოგადოების ხელისუფლება რას დაინახავს ამით ოპოზიცია გასაგებია თქვენ გინდათ ოპოზიციას დაანახოთ თქვენი მომხრეთა რაოდენობა მაგალითად საკუთარ ამომრჩეველს მაგრამ არ ვიტყოდი რომ ეს ჩვენ გვინდა საზოგადოებრივი მოძრაობების იქნება თუ აქტივობის დროს ყველამ უნდა მიიღოს იქიდან შესაბამისი ინფორმაცია. აქედან გამომდინარე ამ აქციებზე რაც გაჟღერდება, რაც იქნება ასე ვთქვათ გამოხატული, ალბათ ყურადსაღები იქნება როგორც ხელისუფლებისთვის, ისე ოპოზიციისთვის და ისე თვითონ საზოგადოებისთვის. ამდენად საარჩევნო პერიოდში საზოგადოებრივი აქტივობა მე მგონი ეს ძალიან კარგია რომ მსგავსი ტიპის აქტივობა მკვიდრდება საერთოდ საქართველოში. ბატონ ლევან ყოველდღიურად ქართული ოცნების ოფისში ჩვენ ვხედავთ ლიდერების შეკრებას. ძირითადად ავტოპარეხიდან ამომავალი მანქანებით ხვდებით ხოლმე რა მასშტაბისაა ეს შეკრება, თუმცა ასევე ვხედავთ იმ ლიდერებს, რომლებიც პარტიის წინ აყენებენ მანქანას და არა პარტიის, ეს ვთქვათ, ოფისისვე ავტოპარეხში, ისინი მედიასთან აკეთებენ ხოლმე განცხადებებს. აი მთელი ამ დღეების განმავლობაში რა გამოიკვეთა მთავარი? ფიქრობ თუ არა რომ ისევ კარგად იმუშავებს მესიჯი, რომელსაც ჩვენ ვხედავთ თქვენი ლიდერების შესაძლოა უშუალოდ თქვენი არა, მაგრამ ოცნების ლიდერების განცხადებებში, რომ ბოროტება კარს მოგდგომია, რომ ისინი ცუდები იყვნენ და რომ აი ამ ცუდებთან შედარებით ჩვენ ვართ უკეთესები. თუ შეიძლება პატარა შესაძლებლობას გავაკეთებ, ანალიზი რომ გავაკეთოთ არსებული სიტუაციის, მე ვაფასებ ესე რომ მოსახლეობამ ბევრ იმ ნაბიჯზე, რომელსაც ის არ თვლიდა სწორად, შესაბამისი პასუხი გაგვცა ამ არჩევნებში და მივიღეთ ის ციფრები, რაც მივიღეთ. და ფაქტია, რომ ჩვენმა მხარდაჭერილმა კანდიდატმა პირველ ტურშივე ვერ გადალახა, ასე ვთქვათ, ის ბარიერი, რომ გამარჯვება მოეპოვებინა. ეს არის ძალიან მკაფიო მესიჯი, მე ამაზე განცხადებებიც გავაკეთე, რამოდენიმე თემა არის ჩემი აზრით, რომელიც მნიშვნელოვანია რომელზეც გაბრაზებულია სავარაუდოდ ნაწყენია როგორც გინდა ისე ვთქვათ ჩვენი მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი და ამითი დაგვსაჯა რაც მიღებულია და უნდა ვიყოთ ადეკვატურები და უნდა ვთქვათ ის რომ ჩვენ ეს ძალიან კარგად გავიგეთ ეხლა მნიშვნელოვანია ამის ტრანსფორმაცია ქმედებებში განვახორციელოთ იქნება ეს სამართლიანობის თემასთან დაკავშირებით იქნება ეს ისეთ თემებზე როგორც არის მარიხუანა იქნება ეს ისეთ თემებზე როგორც არის კეთილდღეობისაგან რაღაც უფრო სწრაფად გადადგმული ნაბიჯები სოციალური თემები და ასე შემდეგ. თუმცა ამაზე ძალიან ბევრს მუშაობთ, ისედაც, მაგრამ ფაქტია რომ საზოგადოება დაგსაჯათ იმის შეცვლას ასწრებთ პირველიდან მეორე ტურამდე. მე ვფიქრობ რომ საზოგადოების ეს დასჯა იყოს სწორედ გაფრთხილება 20 წლის არჩევნებისთვის. მე ესე ვფიქრობ, ეს არ იყო წმინდა საპრეზიდენტო ჩემი ანალიზი ესეთი. ანუ შურისძიების წყურვილი პირველი ტურის შემდეგ ჩაქრებოდა იმ ადამიანებში, რომელსაც თქვენი დასჯა უნდოდა, თქვენი როგორც მართველი გუნდის და არა პერსონალურად თქვენ, იმიტომ რომ მე მაგალითად მართლა მინდა ვთქვა კომპლიმენტად შეგიძლიათ მიიღოთ, თქვენ მაინც გამოირჩეოდით გუნდის წევრებიდან თქვენი განცხადებებით, მაგრამ თქვენ ხართ აი ამ კოლექტიური ქართული ოცნება და თქვენი აზრით აი ამ ქართული ოცნების მიმართ
დასჯის სურვილი გაუქრებოდა პირველი ტურის შემდეგ 2020-მდე გადადებს ამას? მე ვფიქრობ ესე რომ ეს იყო გაფრთხილება 20-20-ისთვის, რა თქმა უნდა მე არ ვფიქრობ იმას რომ მოსახლეობამ რახანეს გამოხატა, ის ელოდება ადეკვატურ რეაქციას ჩვენგან. ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერს ვერ მოვასწრებთ 2 კვირის განმავლობაში და არც არის ეს თვითმიზანი და მიზანი, თუმცა ჩვენ ნამდვილად ვაპირებთ ძალიან მკაფიოდ უთხრათ მოსახლეობას თუ რა იქნება შესაძლებელი ჩვენში პირველ რიგში. ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და მე უბრალოდ მინდა რომ თხოვნით მიმართო მოსახლეობას. ეს ჩათვალეთ რომ არის ჩემი პირადი თხოვნა იმ ადამიანების მიმართ, ვისთვისაც შეიძლება ესეთი თხოვნა იყოს საინტერესო და ყურადსაღები. მე უბრალოდ მინდა ვთხოვო რომ ჩვენი დასჯის სურვილი არ გადაიზარდოს ქვეყნის დასჯის სურვილში. აი ეს მინდა ვთხოვო უბრალოდ და პირველი აი ამ გაბრაზებული მუხტის შემდეგ დაგხვდეთ ჩვენ და არა ქვეყანა. რატომ ფიქრობთ რომ ვაშაძის პრეზიდენტობით დაისჯება ქვეყანა? იქნება ავხსნათ. მე გეტყვით იმას რომ ჩვენ გვაქვს რესურსი ჩვენ თავში იმისათვის და ამ ადეკვატურობას ჩვენ მე მგონი კარგად ვაჩვენებთ და სწორედ ის თემა რომ ქართული ოცნება მოწადინებულია რომ ზუსტად დაინახოს სურათი ამ არჩევნებშიც გამოვა. ამ არჩევნების მერე ხედავთ თქვენ რომ ჩვენ ვართ მობილიზებული. ამ არჩევნების შემდეგ ჩვენ ხედავთ რომ ჩვენ დავინახეთ რომ მართლაც და თქვენ ხართ მობილიზებული უბრალოდ იმისთვის რომ არ გინდათ ხელისუფლების დაკარგვა ან არ გინდათ ამ კონკრეტული პოზიციის დაკარგვა, ისევ გინდათ გამარჯვება და რაში მარწმუნებთ თქვენ რომ ეს გაგრძელდება იმ 2 დეკემბრის ან 25 ნოემბრის შემდეგ? ძალიან კარგი კითხვაა და გეტყვით ეხლა ნებისმიერი ხელისუფლება რომელიც აძლევს დაპირებებს მოსახლეობას, მერე შემდგომში ბუნებრივია რომ იბრძვის ხელისუფლების შენარჩუნებისათვის სწორედ იმ მიზნით და ეს უნდა იყოს თავარი მიზანი ხელისუფლების შენარჩუნების, რომ რაც დაპირდი უნდა შეუსრულო ამ ორჩეულს. ეს არის თავარი თემა. ამიტომ ეხლა აქ მე მგონი ეხლა პოლიტიკური ბატალიები და პოლიტიკური თემა და არჩევნები არის ასე ვთქვათ პიკი პოლიტიკური აქტივობის. ბუნებრივია რომ ნებისმიერი პოლიტიკური ძალა ცდილობს რომ ხელისუფლების ის გავლენები რაც შეიძლება მას შემდგომში ასე ვთქვათ დაეხმაროს და ჩვენ ვფიქრობთ რომ დაეხმაროს იმ მიზნის მიღწევაში რაც დასახა ის უნდა შეინარჩუნოს და ჩვენ ვფიქრობთ რომ კანდიდატი რომელიც არ არის ჩვენი პირდაპირი ასე ვთქვათ პარტიული კანდიდატი, მაგრამ არის კანდიდატი რომელსაც ჩვენ ხარს უჭერთ, იმიტომ რომ ვიზიარებთ იმ ღირებულებებს და იმ განცხადებებს რომლებიც კეთდება, ბუნებრივია რომ ჩვენ ვთვლით რომ ეს ქვეყნისთვის იქნება უკეთესი. აი ამას მინდა რომ უბრალოდ ადამიანებს და ჩვენს მოქალაქეებს და მომხრეებს და არამომხრეებსაც მოუწოდო. არ იყავით თქვენ ყველანი განწყობილი რომ სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლად ქცეული იყო ეს ამ პოზიციისთვის, ამ პოსტისთვის ბრძოლა. მეტიც თქვენი პარტიის ლიდერი იმასაც კი ამბობდა რომ წაიღოს ოპოზიციამ, იმიტომ რომ ჩვენ ისედაც ჭარბად ვართ, ყველგან ვართ, სულ ჩვენ ვართ და მოდი წაიღოს ეს პოსტი ოპოზიციამ. აი, სხვა ოპოზიციისთვის ემეტებოდა? აი რა, როდის შემდეგ გაჩნდა ესეთი სიკვდილსიცოცხლის ბრძოლის საკითხი? აი, თქვენი ერთ-ერთი ლიდერი ვატო შაქარიშვილი ასეთ რამეს ამბობს რომ აი ბოროტება კარს მოგვადგავა. აი სად დაინახეთ? როდის დაინახეთ? თუ ასე იოლად სიგრილით უყურებდით ამ არჩევნებს და რულეტკის თამაშს შევადარე აი რაღაცა გარისკეთ რომ სხვისთვის დაგეჭირა მხარი. შეგახსენებთ რომ განცხადებების ქრონოლოგია შეგახსენებთ თუ შეიძლება რომ ეს განცხადება რომელიც თქვენ გააჟღერეთ ეხლა იყო გაკეთებული მაშინ როდესაც ჯერ კიდევ არ იყო ასე ვთქვათ კანდიდატები და ასე შემდეგ. ჩვენ თქვით რომ ან არ დაუჭერთ არც ერთ კანდიდატს მხარს და ასეთ შემთხვევაში გაიმართოს ბრძოლა ოპოზიციურ კანდიდატებს შორის თუ არ დაუჭერთ არავის მხარს ან არ გვეყოლება ჩვენი კანდიდატი. მერე ჩვენ თქვით რომ შესაბამისად ჩვენ შევხედავთ კანდიდატებს, დავაკვირდებით და მერე მივიღებთ გადაწყვეტილებას, მაგრამ რადგან მმართველმა გუნდმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ უნდა დაუჭიროს მხარი ერთ-ერთ კანდიდატს, ამ შემთხვევაში სალომე ზურაბიშვილს, ბუნებრივია, რომ ის უკვე ჩართულია პროცესში. ამიტომ ასეთ შემთხვევაში მე მგონია, რომ ლოგიკური თანმიმდევრობით მიდის ახლა პროცესები და რაც შეეხება ახლა ბოროტებას და საშიშროებას, მე ვიტყოდი შემდეგს, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ ჩვენზე გაბრაზება ქვეყანაზე და საკუთარ მოსახლეობაზე
და საკუთარ შვილებზე გაბრაზებაში არ უნდა გადაიზარდოს და მე ნამდვილად ძალიან კაფიოდ ვხედავ იმას და ჯერა იმისი რომ მოსახლეობა არ კარგავს არასდროს არც სულს და არც კარგს. მე დარწმუნებული ვარ, მე მზად ვარ რომ თქვენთან მოვიდე არჩევნების მერე ეთერში, დარწმუნებული ვარ რომ ესე მჯერა რომ არჩევანი მაინც გაკეთდება სალომე ზურაბიშვილის სასარგებლოდ ამ არჩევანში, იმიტომ რომ დარჩენილი არის. კითხავთ ასე რომ არ იყოს რა რეალობას მივიღებთ. მანამდე მინდა ვკითხოთ თქვენ პარტიის ლიდერს მუდმივად უყვარდა მასზე საუბარი როგორც ჭარბი ნდობის მქონე პირზე. ის ყოველთვის საკუთარ თავს აღიქვამდა მთავარ ბენეფიტად და თქოთ პრივილეგიად ან ხმების მოზიდვის მთავარ რესურსად ამ პარტიაში და ის ყოველთვის მაშინ ჩდებოდა ხოლმე, როდესაც ფიქრობდა რომ ამით ის საკუთარ გუნდს გააძლიერებდა. ასე იყო ამ არჩევნების წინაც, როცა ის ჩაერთო გამოჩნდა რამდენჯერმე ზურაბიშვილთან ერთად, მისცა 2 ტელეინტერვიუ. პირველი გასაგებია რომ თქვენ შიდა საუბრებს ახლა არ მოყვებით საჯაროდ, მაგრამ მაინც საინტერესოა პირველი ტურის შედეგების შემდეგ ეს მისთვისაც და მთელი გუნდისთვისაც რა ტიპის გაკვეთილი იყო, რა დაინახეთ და თავარი რა შეცდომას თქვენ კი და ახსენეთ იქ რაღაც დეტალები რის გამოც შეიძლება ასეთი შედეგი დაგემსახურებინათ, მაგრამ აი მთავარი გუნდი ლიდერები რაზე შეთანხმდით რომ რის გამო დაისაჯეთ, გააქვთ ამაზე პასუხი? პირველი მთავარი ქმედება და მთავარი ანალიზი რითიც დაიწყო და ეს მარტო შიგნით განხილვა არ ყოფილა, ეს საზოგადოებამაც კაფიოდ დაინახა, იმიტომ რომ ჩვენ კაფიოდ მართველი გუნდის თუნდაც პარტიული ცხოვრების შიდა განხილვები, რა თქმა უნდა ეს არის შიდა განხილვები რაზის საფუძველზეც დასკვნები კეთდება, მაგრამ საზოგადოებამ კარგად უნდა იცოდეს თუ მართველი პარტია რა დასკვნებს აკეთებს. მთავარი დასკვნა, რაც გააკეთა ჩვენმა გუნდმა, მართველმა გუნდმა, ეს იყო თვითკრიტიკით დაწყება სწორედ ამ შედეგების. აქ არ ყოფილა თუნდაც იგივე შიდა განხილვებზე. მაგრამ ასეთი თვითკრიტიკული არ იყვნენ არჩევნებამდე ერთი დღით ადრეც კი. მე იცით რა, ეხლა ნამდვილად ძალიან რთულია რაღაც ეტაპებზე ისაუბროთ. უკაცრავად ლევან, შეგაწყვეტინებთ ერთხელ და შემდეგ მოგცემთ საშუალებას გვიპასუხოთ. აი, ის ივანიშვილი, რომელიც მაგალითად მე პირადად ვნახე პრესკონფერენციაზე ქართული ოცნების ოფისში, რომელსაც მეც ვესწრებოდი, იყო სრულიად სხვა და ვიდეო მიმართვის ივანიშვილი იყო ორი სრულიად სხვადასხვა ადამიანი. გეტყვით შემდეგს, ესე იგი, ერთი ის რომ ეს პროცესი არ არის არჩევნების მეორე ტურიდან დაწყებული. ვიზინა ივანიშვილი დაბრუნდა პარტიაში, პარტიის თავმჯდომარედ სწორედ იმ მიზნით, რომ ის თვითკრიტიკა, რაც არის და ის ცვლილებები და მნიშვნელოვანი ცვლილებები, რაც არის გასატარებელი პარტიულ ცხოვრებაში, არის სასწრაფო დასაწყისი და ეს დასაწყები და ეს პროცესი დაიწყო მაშინ. ამ პროცესს ბუნებრივია არჩევნების დროს მიღებული შედეგები გაჩვენებს თუ რა ეტაპზე არის საზოგადოების დამოკიდებული, ყველაზე მკაფიოდ გაჩვენებს არჩევნების შედეგი. ეს არის ყველაზე უტყუარი მაჩვენებელი და ბუნებრივია რომ იმ მსჯელობას, რომელიც დაწყებული იყო მთელ ამ პერიოდის განმავლობაში, დაერთო რა თქმა უნდა ეს შედეგები და ამ შედეგებზე ჩვენ გვქონდა საკმაოდ, მე ვფიქრობ, რომ ადეკვატური ანალიზი გაკეთებული, რაც გამოვიტანეთ კიდევაც საზოგადოებაში. იცით რა, ის საშიშროება რა არის და როგორ არის და რა ძალას წარმოადგენს ნაციონალური მოძრაობა, მე მგონია რომ ძალიან ბევრჯერ ნათქვამია უკვე გათავისებულია და საზოგადოებას ძალიან მკაფიო დამოკიდებულება აქვს ამასთან დაკავშირებით. და მე დარწმუნებული ვარ რომ ეს კიდევ ერთხელ გამოჩნდება. მაგრამ ამ ძალამ, რომელსაც თქვენი პარლამენტის თავმჯდომარე და ჩვენი ყველას პარლამენტის თავმჯდომარე არ მინდა ესე გავყო, მაგრამ თქვენი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი თავში წამორტყმით და მსგავსი ტერმინებით რომ ესაუბრებოდა იმ პოლიტიკურმა ძალამ, რომელსაც 5 კაცითაა პარლამენტში წარმოდგენილი და ალბათ თიძე ჩამოსათვლელი ლიდერებით მოახერხა და მისი კანდიდატი ფაქტობრივად თანაბარია ამხელა რესურსების მქონე პოლიტიკური ძალის მხარდაჭერილ კანდიდატთან, ასე რომ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეხლა ალბათ გამომეორდები, მაგრამ ვიტყვი რომ საზოგადოება მისცა რეაქცია ჩვენს ერთის მხრივ დაშვებულ შეცდომებზე და მივიღეთ ეს შედეგი, მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, ის ფონი
მე ესე ვიტყოდი არაკორექტული პოლიტიზირებული ფონი ბუნებრივია რომ საზოგადოების აღქმას კიდევ უფრო მეტად ამატებს გარკვეულ პრობლემებს. ამას ჩვენ ვერ გავექცევით და ეს უნდა ვთქვათ რომ ესეა. ორბიექტური შეფასება უნდა იყოს. ჩვენ თუ ვამბობ და ვაღიარებთ რომ იყო გარკვეული შეცდომები, მნიშვნელოვანი შეცდომები, რამაც ეს შედეგი მიგვაღებინა, საზოგადოებამ აგრეთვე უნდა იმსჯელოს იმაზე, რომ თუ კი ხდება მედია სივრცე იქნება, საზოგადოებრივი სივრცე იქნება თუ ასე შემდეგ, სახის შეფასებები უნდა გაკეთდეს. იცით რა არის მნიშვნელოვანი? ძალიან მნიშვნელოვანია რომ პოლიტიკაში ნელ-ნელა წლიდან წლამდე დამკვიდრდეს უფრო მეტად ცივილიზებული ფორმები პოლიტიკის წარმოების. რა ჩვენ ვიხილეთ ახლა სალომე ზურაბიშვილის მიმართ ის გამონათქვამი, ბუნებრივია რომ ეს არის არაკორექტული პოლიტიკური კომუნიკაცია და ამას უნდა მიეცეს შესაბამისი საზოგადოების მხრიდან, ჩვენი მხრიდან კი არა, საზოგადოების მხრიდან. ჩვენ თუ რამეს არასდროს გავაკეთებთ, ჩვენს ქმედებას, ეს არის მნიშვნელოვანი. უბრალოდ რაღაც დამკვიდრდა ისეთი სამწუხაროდ რაღაც აი ამ დინამიურ ძალიან ისეთ ტემპში დამკვიდრდა ფორმა, როდესაც ფორმა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე შინაარსი ძალიან ხშირ შემთხვევაში. ჩვენ ყველანი ფორმაზე სალომე ზურაბიშვილზე მაგალითად ძალიან ხშირ შემთხვევაში კამპანიის წარმოების დროს თქვენ იცით ამ დარგის სპეციალისტი ხართ რომ ფორმები გადამწყვეტია ასევე. არ მე ვიტყოდი იმას რომ უნდა იყოს ადეკვატური შეფასება იმის რომ რა საშიშროება დგას, იცით რა საშიშროება დგას? საშიშროება დგას იმის რომ მაგალითად ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ფუიეშმაკს და გახდეს ესე რა ქვია პრეზიდენტი, ესე ვიტყოდი, ხო? შესაბამისად ეს ნიშნავს ქვეყანაში მუდმივი პოლიტიკური არაკორექტული დაძაბულობის ველის შექმნას. ეს არის თავი პრობლემა. გეტყვის რატო? ის გახდება თუ არ გახდება პრეზიდენტი, ის ხომ ქართული პოლიტიკის ნაწილია. ის რას დააშავებს ისეც იმ პოზიციიდან თქვენივე ლოგიკას რომ მივყვეთ, რასაც ვერ გააკეთებს როგორც პოლიტიკური ცხოვრების ნაწილი. ანუ რატომ უყურებთ ასე დრამატულად? აი რა შეიძლება დააშავოს? მოყვებით კითხვაზე და გათენდა მეორე დღე გაიმარჯვა ოპოზიციის კანდიდატმა, როგორც თქვენი თქვით. ხო, უფრო მარტივია მაგალითებზე ვიმსჯელოთ. გავიხსენოთ ის პერიოდი, როდესაც ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის პარტიის წარმომადგენელი იყო პრეზიდენტი ქვეყანაში და იყო მოსული მართველი ძალა ქართული ოცნების სახით. აი რა საშავებდა? თქვენს მიერ წარდგენილი მთავრობა წარადგინა პარლამენტში. მე გავიხსენოთ ეს რა იყო. შეგიძლიათ მხოლოდ ვეტო გაიხსენოთ, რომელიც ასევე განმეორდა მარგველაშვილის დროსაც. არა მარტო ვეტო, აქ არ არის პოლიტიკური ცხოვრების ნაწილი ხდება და თუ კი პოლიტიკური ცხოვრება არ იქნება ჯანსაღი, ოპონირება რა თქმა უნდა. ქვეყანაში დღეს რეალურად, მე რომ გითხრათ, არ არის ჯანსაღი ოპოზიცია, ოპოზიციური ძალა, რომელიც პროფესიონალურად იმუშავებდა როგორც ოპოზიცია. და ჩვენი გუნდის სიმართლე გითხრათ, ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ჩვენ თავში ვიპოვოთ შიგნით აი ამ საღიმსჯელობის ფორმატები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ქვეყანას დღეს ყველაზე მეტად ჭირდება არა არაკორექტული პოლიტიკური დაძაბულობა, არამედ ჭირდება რეალური ოპოზიცია. ოცნების ხელიც ურევია იმაში, რომ ის მუდმივად თავარ ოპონენტად კვეთდა სწორედ ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ ძალიან ადვილი იყო მასთან შედარებით საკუთარ უპირატესობაზე ესაუბრა, ოღონდ ამან სულ არ იმუშავა, როგორც კოკა-კოლოთვის წყალს არ მოიტანს ასე და გემართა. მე მგონია რომ ამისი მიზანმიმართული მცდელობა არ ყოფილა, მაგრამ თუ კი ესე გამოვიდა რეალურად, მე ვთვლი რომ ეს გარკვეულწილად იყო ერთ-ერთი ის ხარვეზი, რის გამოც მოსახლეობამ სწორედ ეს შედეგი მოგცა ჩვენ არჩევნებში. შიდა კვლევები არსებობს, იმიტომ რომ მაგალითად ასევე ხარვეზებზე და შეცდომებზე, რომელიც შესაძლოა საარჩევნო კამპანიის დროს ან კანდიდატის შერჩევის დროს, არ ვიცი, ფაქტია რომ შედეგმა ეს აჩვენა იყო დაშვებული, მათ შორის თქვენი პოლიტიკური გუნდისთვის ერთ-ერთი მთავარ უკვე მერამდენე არჩევნებზე პრობლემად არის ქცეული exit პოლები. იმიტომ რომ თქვენ უკვე მეორე კანდიდატს თქვენი გუნდის შიგნით ან მხარდაჭერას არ აქვს მნიშვნელობა, ულოცავთ ისე რომ CSKO სხვა ტიპის შედეგს დებს, ასე მოხდა მაგალითად ნარმანიას შემთხვევაშიც. მაშინ ის იმედის ჩატარებული კვლევა იყო, მაგრამ ფაქტი იყო რომ თქვენს მიერ ნდობა მიცემული და მე ვიყავი მაშინ ქართული ოცნების ოფისში, მხოლოდ ეს არხი იყო ჩართული და აქედან
ამიდან გამომდინარე იყო ის მილოცვებიც და აჟიოტაჟიც. ანუ ამ ტიპის შეცდომაც თუ დაინახეთ და დღეს თუ გაქვთ სხვა ტიპის კვლევით ორგანიზაციებთან კომუნიკაცია. რაც შეეხება ამ თემას, მე ვთვლი რომ სწორედ ეს ნაწილი არის პოლიტიკური კულტურის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, რომელიც ქვეყანაში მთლიანობაში უნდა დაიხვეწოს. ჩვენ თუ გვინდა წინ წასვლა და პოლიტიკური ცხოვრება გახდეს რეალურად უფრო მეტად საღი და ერთ-ერთი ნაბიჯი სწორედ ამიტომ გადადგა ქართულმა ოცნებამ არავითარი კანდიდატის დასახელების თვალსაზრისით და მე ვთვლი სხვათა შორის რომ დღეს რაც ხდება პოლიტიკურ ველში ქვეყნისთვის, მოსახლეობისთვის და პოლიტიკური ძალებისთვის არის ძალიან დიდი გამოწვევა და არის საკმაოდ კარგი გაკვეთილი და წინ გადადგმული ნაბიჯი. თუნდაც ის რომ ჩვენ დავინახეთ რომ პოლიტიკური პარტიები რომელსაც მანამდე უყურებდით აბსოლუტურად სუსხვა თვალით უცებ აღმოჩნდნენ რომ ოღონდ ქართული ოცნება დამარცხდეს და პირდაპირ ვიტყვი რომ ქვეყანაზე გაბრაზება გამოვიდეთ რაც მე ვთქვი მოსახლეობას რაც თხოვე რომ ჩვენზე გაბრაზება ქვეყანაში გაბრაზებად არ გადაით გაბრაზებაში არ გადავიდეს პოლიტიკურმა პარტიებმა სამწუხაროდ ცუდი მაგალითი აჩვენეს მოსახლეობას და ისინი სწორედ ჩვენზე გაბრაზებულები რატომღაც ქართული ოცნების ნავში აღმოჩნდნენ. მე ვთვლი რომ ეს ძალიან დიდი ტრაგედიაა, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს არჩევნებამდე რასაც ვამბობდი მე რომ სამწუხაროდ სწორედ ახალი თაობის პოლიტიკოსები არიან მოსასვლელები უფრო აქტიურად და უფრო მეტი რამ უნდა ვთქვათ ჩვენ პოლიტიკურ ველში, იმიტომ რომ ხედავთ რომ ის რაც აქამდე ხდებოდა უფრო მეტად იყო ერთმანეთში ირაკლი კობახიძე, მაგრამ რა ტიპის პოლიტიკური კულტურის დამკვიდრებას უწყობს ხელს, ამაზე შეგვიძლია ასევე ბევრი ვისაუბროთ და ვიდაოთ. ჩვენ საუბრობთ იცით რაზე, რომ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ რეალურად ეს ნაბიჯები თქვენ ეგზიტ პოლებზე მკითხეთ და მე ამას მოვაყოლე ეს თემა, რომ ეგზიტ პოლები არის სწორედ ის ნაწილი, რომელიც არის პოლიტიკური კულტურის შემადგენელი და კომუნიკაციის. ჩვენ როდესაც ეგზიტ პოლებზე ვსაუბრობთ, ეგზიტ პოლები თუ კი ხდება მხარეებს შორის პოლიტიკური დაძაბულობის გაძლიერების ან ეგზიტ პოლები თუ ხდება პოლიტიკური გავლენების ნაწილი, ეს უკვე არის პრობლემა. და ჩვენ უნდა მივიდეთ იმ ეტაპზე, როდესაც ეგზიტ პოლი, მე თუ მკითხავთ ეგზიტ პოლები არის საერთოდ ეგზიტ პოლების მთავარი თემა არის ეს შიდა პოლიტიკური გუნდებისთვის სამუშაო ნაწილია, მათ უნდა იცოდნენ. კარგი და ამიტომ გეკითხებით, ახლა თუ გაქვთ ასეთი ტიპის კვლევები და რა საჩვენებს ის თქვენთვის სასარგებლო სურათს თუ მე გეტყვით რომ ჩვენთვის სასარგებლო სურათი არის ის რომ მოსახლეობა დღეს კაფიოდ დგას ორი არჩევანის წინაშე. რეალურად ერთი არჩევანი არის ხელისუფლება რომელზე ძალიან ბევრი ინფორმაცია აქვს და იცის რომ ეს არის დანაშაულებრივი რეჟიმი იყო და ეხლა აღარ გამეორდები რომ მე პირადად დღემდე იმაზრის ვარ როგორც კი მოვედი პარლამენტში მაშინ მე ვთქვი რომ ის უნდა გასამართლეს ნაციონალურ მოძრაობა როგორც რეჟიმი და პოლიტიკური პარტია უნდა იყოს გასამართლებული და ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ რომ მოსახლეობას უფრო მკაფიო შეხედულებები ექნებოდა ბევრი თემა გაიხსნებოდა და ის მსჯელობა დასრულდებოდა სწორედ ის მეორე მხრივ არის ხელისუფლება რომელიც აკეთებს ძალიან ბევრს კი შეცდომებს უშვებს, ჩვენ ვაღიარებთ ამას და ვამბობთ, რომ ჩვენ ამ შეცდომებს არავითარ გამოვასწორებთ, კიდევ უფრო წინ წავიყვანთ ქვეყანას. უნდა მოსახლეობა უნდა აირჩიოს უბრალოდ ეხლა აი რეალურად ეს ორი არჩევანია. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ორ არჩევანს შორის ნებისმიერი მოქალაქისათვის, რომელიც მივა საარჩევნო ყუთებთან და შევა შემოსახაზად, აი ფარდა გადაწეულ, ასე ვთქვათ, ადგილას თავის თავთან დარჩება მარტო, მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ კი ვინმე ჩვენზე არის გაბრაზება, ამ გაბრაზებას ქვეყანაში გაბრაზებაზე არ გადაიტანს და კარგად დაინახავს სად არის პროგრესის და მსჯელობის და უფრო სწორი ადეკვატური მსჯელობის ველი და სად არის ველი, სადაც არ უნდა შევიდეს და არ უნდა დაბრუნდეს უბრალოდ ქვეყანა. ნახოთ, რას გადაწყვეტს მოსახლეობა, რამდენად ასე ვთქვათ, დაიჯერებს თქვენს ან სხვა ტიპის არჩევანს გააკეთებს. დიდი მადლობა ლევან კობერიძეს, ის ქართულ ოცნებას წარმოადგენს. რეკლამის შემდეგ მურმან დუმბაძე იქნება ჩვენი სტუმარი. დროებით.